Ministrთა კაბინეტის ცვლილებების შემდეგ კი მთავრობის წევრები დღეს პირველად შეიკრიბებიან დღესვე შეუდგებიან მოვალეობის შესრულებას მთავრობის ძველი კადრები ახალ პოსტებზე. თავად ცვლილების შესახებ კი ინფორმაცია 20 ნოემბერს გავრცელდა საქართველოს პრეზიდენტის განკარგულებით გიგა ბოკერია ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნად დაინიშნა. საბჭოს ყოფილი ხელმძღვანელი ეკატრინე შელაშვილი კი სახელმწიფო მინისტრად რეინტეგრაციის საკითხებში უკვე ყოფილი მინისტრი საქართველოს წარმოადგენს შეერთებულ შტატებში და ამ ქვეყანაში ელჩის მოვალეობა შეასრულებს. ეკატრინე შელაშვილი შეუთავსებს ასევე ვიცე-პრემიერის ფუნქციასაც. ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩი ბაქთუ ქუთელია უშიშროების საბჭოში გიგა ბოკერიასთან ერთად იმუშავებს. Შეგახსენებთ, რომ ინფორმაცია თემურ იაკობაშვილის შეერთებულ შტატებში ელჩად დანიშნის შესახებ რამდენიმე დღის წინ გავრცელდა, თუმცა მაშინ თემურ იაკობაშვილი ამ ცნობას არც უარყოფდა და არც ადასტურებდა. Ministrები მთავრობის სხდომაზე წელს გაწეული საქმიანობისა და მომავალი წლის ამოქმედო გეგმის პრეზენტაციას სავარაუდოდ დაიწყებენ. Სწორედ მთავრობის დღევანდელ სხდომაზე უნდა წარადგინოს ერთ-ერთი რომელიმე უწყების ხელმძღვანელმა სამოქმედო გეგმა. Შესაბამისი დავალება მინისტრებს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ნიკა გილაურმა მთავრობის წინა სხდომაზე მისცა. Მან სამინისტროების ხელმძღვანელებს მოუწოდა პრეზენტაციების შემდეგ მათი უწყებების საქმიანობის დღევანდელი მიღწევების გადაუჭრელი საკითხების და სამომავლო გეგმის შესახებ დეტალური ინფორმაცია მედიის წარმომადგენლებისთვის წარადგინეთ. Და საზოგადოებამ ამ საკითხებში უფრო უკეთ იყოს ინფორმირებული, როგორც გილაურმა აღნიშნა, შემდეგი 5-6 სხდომა სწორედ თითოეული სამინისტროს საქმიანობის შედეგების შეჯამებას და სამომავლო გეგმების პრეზენტაციას დაეთმობა.